ახალგაზრდები რუსული კანონის გასაპროტესტებლად დილიდან გმირთა მოედანზე შეიკრიბნენ. აქციის მონაწილეებმა მსვლელობით ტექნიკურ უნივერსიტეტთან გადაინაცვლეს, სადაც იმ რექტორებს გამოუცხადეს პროტესტი, რომლებმაც სტუდენტების ქმედება დააგმეს და მათი სასწავლო პროცესში დაბრუნება მოითხოვეს. ახალგაზრდები ამბობენ, რომ ამ შენობაში საერთო სამარცხვინო განცხადებას მოეწერა ხელი. პროტესტის მონაწილეები აცხადებენ, რომ მსვლელობით კვლავ გმირთა მოედანზე დაბრუნდებიან და თანამოაზრეებს აქციაზე გასვლისკენ მოუწოდებენ. რა გეგმები აქვთ ახალგაზრდებს, 12 საათიან გამოშვებაში მოგიყვებით. ჩვენ შევიკრიბეთ სტუდენტები, რომლებიც რამდენიმე დღის წინ გავიფიცეთ და დაუმორჩილებლობა გამოვაცხადეთ და იმისათვის, რომ დღეს ამ ბოიკოტს კონდეს მნიშვნელობა, გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი წვლილი პასუხისმგებლობა შევასრულოთ და დილით მოვაწყოთ მსვლელობა იმისათვის, რომ საზოგადოებას გავაგონოთ ჩვენი ხმა, ამასთანავე, რა თქმა უნდა, სახელმწიფოსაც. და ეს არის ცხადად მშვიდობიანი პროტესტი და ჩვენ ერთხმად მოვითხოვთ რუსული კანონის უკან გაწევას და ამასთან ერთად მე პირადად, როგორც რიგითი მოქალაქე, მოვითხოვ რუსული რეჟიმის დასრულებას. აპროტესტებთ იმ მდგომარეობას, რაც არის ქვეყანაში, რასაც გვიქნის ჩვენი მთავრობა და რეალურად უნივერსიტეტებში არ დავდივართ, იმიტომ რომ ქვეყნის კეთილდღეობა დგას, ასე ვთქვათ, სასწორზე და სწავლის მიღებას გვირჩევნია, რომ აქვიდეთ და გავაპროტესტოთ. მიმართავ სხვა სტუდენტებს, ვინც არ დგას აქ ჩვენთან ერთად, ან ეშინიათ, რომ გამოვიდნენ, ჩვენ დაგვიჭირონ მხარი, რომ მალე შევძლოთ, რომ გავაგრძელოთ სწავლა. კი, ახალგაზრდებს ვერ ლაპარაკები და არ მინდა პოლიტიკა. არ მინდა ქვედა პოლიტიკა. რას არის პოლიტიკა? ხელი რომ მოაწერეთ, აი ეგ არის პოლიტიკა. და ზუსტად იმჩემ თითოეულ აბზაც, თითოეულ ასოს ხარს უჭერ და ვიზახი. ჩვენ არ უჭერთ. არ უჭერთ. აი ბაბა, მე რა, ეს არის შენი გამოხატვის თავისუფლება, ძალიან მიყვარხარ. არ არსებობს სისტემა, რომ შენ სხვა აზრზე ხარ და მე სხვა აზრზე ვარ. არ არის ეს, რომ ჩვენ ერთმანეთთან ვიყოთ კონფრონტაცია. ვილაპარაკოთ ქვენ ყველა ერთად. ქვენ წამოხვედი სტუდენტების წინააღმდეგ. არაფერი წინა. მე ვალდებული ვარ, რომის ვინე? მე ვალდებული ვარ. სასწავლო პროცესს და მეცნიერებას ორგანიზება გაუკეთო და ვალდებული ვარ, რომ სასწავლო პროცესი არ ჩავშალო. მე მყავს 24000 სტუდენტი და ყველა სტუდენტი სხვა სხვა აზრია და როგორ აკვრათ? სხვა უნივერსიტეტები როგორ მოიცე, რომლებმაც პოლიტიზირებული უნივერსიტეტებთან მე არა მაგსაუბრები. აა, ოპი, ბარი, მეც და პოსტივის მიეცი. მეც მოგცე, დაბრიდე. ეს მეც ძალიან თბილად გელაპარაკე და უშტრობებას არავითარ რა.